საერთაშორისო დოკუმენტური კინოფესტივალი სინედოკ თბილისი 8 მაისიდან 13 მაისის ჩათვლით მეშვიდედ გამართება. ფესტივალს კინოთეატრი ამირანი და საქართველოს ეროვნული არქივის კინოთეატრი უმასპინძლებენ. წელს კინოფესტივალის სლოგანია დააკავშირე ფიქრები. სინედოკ თბილისის მთავარ მიზანს კი დოკუმენტური კინოს როგორც ჟანრის განვითარება და საზოგადოების ცნობიერების ამაღლება წარმოადგენს. დღევანდელი ფესტივალი გამორჩეული იქნება იმით, რომ ფილმები დავყავით არამხოლოდ საკონკურსო და არასაკონკურსო სექციებად, არამედ თემატიკის მიხედვით. ამით ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაყურებელს გავუადვილეთ ფილმის არჩევა და უშუალოდ რა თემატიკაც აინტერესებს, იმის მიხედვით აირჩევს ფილმს და შესაბამის ფილმზე დაესწრება. სულ გამოგვივიდა 12 თემატიკა, რომელშიც ასევე ერთიანდება რეჟისორი ფოკუსში, ჩვენი სექცია, რომელიც განუყოფელი ნაწილია ფესტივალის და ასევე სნეტოკ იანგი, რომელიც არის ბავშვებისთვის. 6 დღის განმავლობაში საზოგადოებას 56 ფილმის ნახვის შესაძლებლობა იქნება. გარდა ამისა, სინედოკ თბილისს 70-მდე საერთაშორისო სტუმარი ეწევა, რომელთა რიგებშიც ვიტალი მანსკი, ფრანგი დოკუმენტალისტი ნიკოლ ფილიბერი, ნიკოლაი იზვოლოვი და იტალიელი 60-იანი წლების მოდელი ბენიამინო ბარესი არიან. გამორჩეულ ფილმებად ესე შემიძლია გამოვყაროთ ვიტალი მანსკის რუსი რეჟისორის ფილმი პუტინის მოწმეები, რომელიც ექსკლუზიურ მასალაზეა დაფუძნებული. 1999 წლიდან იწყება ჯერ კიდევ მოვლენები, როდესაც პუტინი მოდიოდა სახელმწიფო სათავეში. ასევე ვერნერ ჰერცოგის გერმანელი რეჟისორის 60-იანი წლების ლეგენდარული რეჟისორია იგი. მისი ახალი ნამუშევარი შეხვედრა გორბაჩოვთან, რომელსაც თვლით, რომ ქართველი აუდიტორიისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნება. ორივე ფილმის შემთხვევაში გამართება დისკუსია. ერთი შემთხვევაში ვიტალი მანსკი თავად ესტუმრება ფესტივალს და მასთან იქნება როგორც მასტერკლასი, ასევე დისკუსია. ხოლო შეხვედრა გორბაჩოვთან ამის შემდეგაც მოწვეულ სტუმართან გამართება საკმაოდ ისეთი მრავალფეროვანი დისკუსია. ფილმებს სპეციალურად შერჩეული ჟიური შეაფასებს. გამარჯვებულები კი ფულადი პრიზებით დაჯილდოვდებიან. აქვე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სინედოკ თბილისი 8 მაისიდან 13 მაისის ჩათვლით გამართება. ფესტივალი სანდენსის კინოფესტივალის გამარჯვებული ფილმით „თაფლის მიწა“ ჰანი ლენგა იხსნება. ფილმებზე დასასწრები ბილეთის ფასი 5 ლარია, ხოლო სინედოკ იანგზე, ისევე როგორც მასტერკლასებზე დასწრება თავისუფალია.